როგორ გავწმინდოთ ჩარჩენილი წყლისაგან და მტვრისაგან ჩვენი დინამიკები. შევდივართ ტელეფონში და ვკრიფავთ კომბინაციას. Звездочка. Звездочка. ფიფქი, Решетка. Звездочка. დიეზი, Нули плюси. ნოლი, Звездочка. Нуль. ფიფქი, Решетка. Решетка. დიეზი. შემდეგ გამოხდება ესეთი შეტყობინება. აქ უნდა ვნახოთ ჩამონათვალში სპიქერ. Р. Л. Р. Ц. Ვიბრატიონ. მეგაცამ. სენსორ. Кнопка. ტოუც. სპიაკერ. Кнопка. აი აგერ სპიაქერ, სპიქერ. ამას როცა დავაწვევით, ჩაირთვება სხვადასხვანაირი მუსიკა, ანუ სხვადასხვა ნაირი მუსიკის ხმები გამოსცემს დინამიკები. დაახლოებით ერთი წუთის განმავლობაში, წუთნახევარის განმავლობაში ვუსმენთ ამას და შემდეგ ვთიშავთ. ამის შემდეგ გაიწმინდება დინამიკები. მადლობა ყურადღებისთვის, გთხოვთ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია TikTok-ის პროფილში. 0 1 0.